საქართველოს ვინაიდან არ გააჩნია უშო დიდარი ბუნებრივი რესურსები და სხვა ასეთ სიმდიდრე კულტურა ერთადერთი ასე ვთქვათ გზა არის იმისა რომ საქართველოსზე გაიგონ სოფლიოში კულტურამ არაერთხელ დაადასტურა რომ ამ სფეროს გააჩნია პოტენციალი ქვეყანაში ყველა სხვა სფერო განავითაროს ის არა მხოლოდ ესთეტიკური განვითარების საშუალებაა ქვეყნისთვის, არამედ მას სერიოზული სოციალურ-ეკონომიკური სარგებლის მოტანა შეუძლია ნებისმიერი ქვეყნისთვის. თანაც მაშინ, როცა ბევრი აუთვისებელი და თითქმის ცარიელი დარგი და სივრცეა. მაგალითად, პომპიდუს ცენტრში ცვლილებების შეტანა ძალიან ძნელი არის, იმიტომ რომ ეს ტრადიცია არსებობს ამ ორგანიზაციის და არავინ უფლებას ამისას არ მოგცემს. და ჩვენ გვაქვს ახლა ზუსტად ის წერტილი, როცა ჩვენ შეიძლება უფრო თანამედროვე და დროის შესაბამისი საინტერესო სივრცეების და ინსტიტუციების შექმნაც აქ. არსებობს სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც ადამიანი, რომელსაც ბავშვობაში შეხება ჰქონდა ხელოვნების რომელიმე დარგთან, ალბათობა იმისა, რომ მისგან გაიზრდება დამნაშავე, არის ძალიან მცირე. ეს არის გარკვეულწილად პრევენცია იმისა, რომ ქვეყანაში არ იყოს დანაშაული. სკანდინავიურ ქვეყნებში ეს პოლიტიკა არაერთხელ იქნა გატარებული, როდესაც ბავშვებს აზიარებენ და უშუალოდ ხელოვნების რაღაც დარგებს. მაგრამ არა მარტო იმიტომ, რომ დამნაშავეები არ გამოვიდნენ მათგან, არამედ თუნდაც იმიტომ, რომ მათი განათლების სისტემა ორიენტირებული არის იმაზე, რომ საბაზისო და ზოგად განათლების სისტემაში გამოვლინდეს ბავშვებში ის უნარები, რომელიც მათ გააჩნიათ. ამ ყველაფრისთვის კი საჭირო არსებობდეს კულტურის პოლიტიკა. სახელმწიფოს შრომის და ძალისხმევის შედეგად შემუშავებული სტრატეგია, რომელიც გულისხმობს მოქნილ და კომპლექსურ განვითარებას კულტურის სფეროში. ყველა საუბრობდით კულტურაზე, ყველასთვის კულტურა არის მნიშვნელოვანი, მაგრამ საქმე-საქმეზე რომ მიიდებოდა, კულტურა ყოველთვის იყო მეორეხარისხოვანი. შესაბამისად 2016 წლის 1 ივლისი იყო ოფიციალურად ის თარიღი, როდესაც მთავრობამ დაამტკიცა ასეთი დოკუმენტი. ეს არის დოკუმენტი იმისა, თუ რა რეალობა შესაძლოა დავინახოთ 10 წლის შემდეგ. ხანგრძლივი მუშაობის შედეგად შემუშავებული 8 სტრატეგიული მიმართულება და თითოეული დარგისთვის სპეციფიკური ამოცანები. ჩვენ არ ველოდებით რაღაცა 20-25 წელს, რომ ეს თავისთავად მოხდება. ეს მიმდინარეობს პროცესი. Checking Georgia, როდესაც წელი დასრულდება და როდესაც დაიდება ციფრები, საზოგადოება მიხვდება, რომ ეს იყო არ იყო ჰაერზე გადაყრილი თანხა, ეს იყო რეალურად ინვესტიცია კულტურაში, რომელმაც მოიტანა კოლოსალური თანხა უკან და მიიღო ქვეყანამ სარგებელი. ერთი მხრივ ქვეყნის პოპულარიზაციის და მეორე მხრივ სუფთა, ანუ ფინანსური მოგების თვალსაზრისით. კულტურის სამინისტროში ამბობენ, რომ მათ შექმნეს პროცესი. ფრაზა კი ვნახოთ, როგორ იმუშავებს, თითოეული მოქალაქის აქტიურობაზეა დამოკიდებული. მათი წარმოდგენილი მოსაზრებები გათვალისწინებული იქნება ქვეყნის კულტურის პოლიტიკის დოკუმენტში.